ალბათ მოგვეზდათ ხო ყოველდღე მოსული SMS-ები, რომლებიც გთავაზობენ, მოდი შეიძინე შარვალი, მოდი მაცივარზე სეირი გვაქვს, აუცილებლად გამოგვიარე კონდიციონერის ფასდაკლებაზე და ასე შემდეგ. მოგვეზდათ ალბათ, ხო? დღეს მე მოგიყვებით როგორ უნდა გათიშოთ სამუდამოდ და დაბლოკოთ აი სარეკლამო SMS-ები ისე რომ აღარასოდეს მოგივიდეთ. პირველ რიგში შევდივართ Play Store-ზე და ვეძებთ აპლიკაციას Messages, რომლის წარმოებელიც რა თქმა უნდა Google-ია. რა თქმა უნდა თქვენს ტელეფონს ავტომატურად მოყვება ეს Messenger-ი, SMS Messenger-ი, რომელზეც უარი უნდა თქვათ უბრალოდ იმიტომ რომ უნდა გამოიყენოთ აუცილებლად ეს Google-ის Messenger-ი, ანუ SMS აპლიკაცია და მისი გახსნისას ავტომატურად მოგთხოვთ რომ აქციოთ default აპლიკაციად. ამის შემდეგ უკვე თქვენ შეგიძლიათ აი ეს ქარხნული თავისი ტელეფონს რაც მოყვება ეს Messenger-ი გადააგდოთ დესკტოპიდან, არ არის საჭირო uninstall-ის გაკეთება და გახსნათ აი ეს ჩვეულებრივად ჩვენი Messenger-ი. ავირჩიოთ ნებისმიერი ადრესატი, რომლის Messages აღარ გინდათ აღარასდროს რომ მიიღოთ და დაბლოკოთ სამუდამოდ, შევდივართ თქვა Space-ი და შევდივართ აი აქ სამწერტილიან მენიუში. აი ესე ვაჭერთ სამწერტილს, შევდივართ Detail-ში და პირველ რიგში ვირჩევთ Notifications. Notifications შესვლისას block out აი ამას. უბრალოდ on and off შეხედეთ. Off-ზე დავაყენებთ, გამოვდივართ უკან. შემდეგ შევდივართ block and report spam. ვაჭერთ OK-ს. დაიბლოკა სამუდამოდ და ეს ადრესატი ვეღარასოდეს ვერ შეგაწუხებთ. დაბლოკოთ კიდევ შემდეგი ადრესატი, თქვა თავიყოთ mycoins.g. შევდივართ აი ესე, ვირჩევთ details, ვირჩევთ notifications, t-shirt off-ზე ვაყენებთ და block and report spam. Okay, დაბლოკილია. კონკრეტულად აი ეს დაბლოკილი ადრესატები ვეღარასდროს ვერ გამოგიგზავნიან SMS მესიჯებს. შეასრულეთ აი ეს მოქმედებები, სულ რაღაც რამოდენიმე თითის დაჭერით, დაბლოკავთ ნებისმიერ ადრესატს, რომელიც ვეღარასოდეს ვერ შეგაწუხებთ. იმედი მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, რა თქმა უნდა ეს ვიდეო ყველასათვის მე ვფიქრობ რომ სასარგებლო იქნება, იმიტომ რომ ყველას აწუხებს SMS მესიჯები, სარეკლამო მესიჯები. დალაიკეთ აუცილებლად ვიდეო, რომელიც გზაშია, მზადების პროცესშია, ეს არის full screen ედები, რომლებიც ტელეფონებში ესე გამოხდებიან უცბად და კიდევ რაღაც რეკლამებს გთავაზობენ. მოვლენებს ნუ გაუსწრებთ, ვიდეო მზადების პროცესშია, აუცილებლად დალაიკოთ ვიდეო, გავაკეთოთ subscribe-ი არხის და დროებით ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.